დავიწყოთ? კი ბატონო, მოგესალმებით. ჩვენ მე რუსთაველზე გადავწყვეტე მოსვლა. იმიტომ რომ ეს არის ადგილი, სადაც იმართება მთავარი ბრძოლა ჩვენი ქვეყნის და ეს ბრძოლა არის რუსეთთან ბრძოლა. ამ ბრძოლას არ ქვია რაღაცა პატარა პარტიებთან და ოცნებასთან ბრძოლა, ეს რუსეთთან ბრძოლა. მე მინდა გამოვაცხადო ახალი ფორმა ჩემი ბრძოლის. და ეს ფორმა არ არის ან ემოციური, ან გაუაზრებელი. ეს ფორმა არ არის ან ემოციური, ან გაუაზრებელი. ეს ფორმა არ არის ან ემოციური, ან გაუაზრებელი. ეს არის გამარჯვებაზე ორიენტირებული ბრძოლა. მე რუსთაველზე ვიწყებ შიმშილობას. აქ არ მოვიცვლი აქედან ფეხს. ეს შიმშილობა არ არის თავგანწირული, უბრალოდ რაღაცა სასოწარკვეთილი ნაბიჯი. ეს არის ძალიან მტკიცე გადაწყვეტილება. ეს არის ძალიან მტკიცე გადაწყვეტილება. ეს არის ძალიან მტკიცე გადაწყვეტილება, რომ თუ თქვენ ვერ ხედავთ ციცოცხლის ფასს, თუ თქვენ ვერ ხედავთ თავისუფლების ფასს, თუ თქვენთვის გიორგი ახობაძის დედის სიკვდილი, ონისე ცხადაძის მამის გარდაცვალება არაფერს არ ნიშნავს. ვერ ხედავთ ციცოცხლის ფასს, თუ თქვენ ვერ ხედავთ თავისუფლების ფასს, თუ თქვენთვის გიორგი ახობაძის დედის სიკვდილი, ონისე ცხადაძის მამის გარდაცვალება არაფერს არ ნიშნავს, აგერ არის ჩემი სიცოცხლეც, ჩემი თავისუფლებაც და მაინც ვერ მოგვერევით. ჭამის პროცესი, ჩვენ ამას დღეს კარგად გავივლით. მე შევჭამ თვითონ იმას, რასაც მიხეილ სააკაშვილი ვითომ ჭამს კამერაში და ასევე მინდა გითხრათ, რომ ის რაც იუსტიციის სამინისტრომ ქნა, ეს არის ის ციხის სკანდალი, რომელსაც ეს სამინისტრო გადაყვება. იმიტომ რომ ჩვენ გვაჩვენეს სამედიცინო манипуляცია და არა ჭამა. ის, რასაც ჩვენ უყურეთ, იყო სამედიცინო манипуляცია. როგორ ახართ, გიორგი, პირველ რიგში და თუ შეგიძლიათ, აი ხა მე მიდევს პროდუქტები, ვთხოვ რომ პროდიუსერმა მსხვილი კადრით აჩვენოს ის პროდუქტები, რომელიც დღეს გამოაქვეყნა იუსტიციის სამინისტრომ, განსაკუთრებული ყურადღება გამახვილა, რომ რაღაცა ფაფა, აი უკაცრავად დამეღვარა, ფაფა კალმახით, ფაფა რაღაცით, აი ესენი თქვა, თითქოს აი რაღაცა მწვადებს ჭამს სააკაშვილი და ასევე გამოაქვეყნა ფხვნილი, რომელიც რეალურად არის წყალში გასასხმელი ელექტროლიტების და ვიყიდეთ ჩვენ ეს ყველაფერი, ელექტროლიტების და ვიტამინების ნაკრები. ბოლო შეკითხვა ერთი წინადადებით რომ მიპასუხოთ. ის, რასაც დღეს მიხეილ სააკაშვილი შრება ციხეში, შიმშილობა თუ არა? სახალხო და სამცველის მოსაზრებით და საერთაშორისო სტანდარტებით. კი, ჩვენ ამაზე
ნიკა ჩვენ ამაზე ყოველთვის ვეყრდნობით პენიტენციური დაწესებულების შეფასებას. პენიტენციური დაწესებულება თვლის, რომ ეს არის შიმშილობის სრული ფორმა, ისე როგორც ეს იყო წინა დღეებში. ძალიან დიდი მადლობა. ხა ეს უნდა დავლიო, ხო? ხო, სწორად მესმის. გავხსნა წყალში. მაგას შედარებით ნაკლები წყალი უნდა. ამაში ეს არის ფაფა, ეგრეთ წოდებული, ხო? ხო, სწორია. ავშაკოებისთვის განსაზღვრებული. ეგრეთ წოდებული ფაფა, რომელსაც ჭამს სააკაშვილი. ხო, ფაფებს ჭამს, არ წოდით? ბავშვთა კვებისთვის განკუთვნილი ფაფა. ბავშვთა კვებისთვის განკუთვნილი ფაფა. ბავშვთა კვებისთვის განკუთვნილი ფაფა. შევჭამ, ხო? ექიმების კაბინეტში ვარ მეც ახლა, ხო? აი ესე ჭამს სააკაშვილი. გემრიელი. საშინელებაა. რინგერისგან განსხვავებით ეს საშინელებაა. ეხლა ხო ჭამ მე. ეხლა მომიყევით რას ვჭამ? მაყურებელსაც მოვუყევით. მიკროელემენტები, ვიტამინები, მეტი არაფერი. ეს საჭმელად ითვლება? ეს არის მინიმალური რაოდენობა, შეიძლება შეიცავდეს ნახში წყალს, სილასხის, მაგრამ ძირითადად არის მიკროელემენტები და არის გარკვეული ვიტამინები, რომელიც ცხოველმყოფელობისთვის კატეგორიულად აუცილებელია. ხო. მე მაინც კითხვა დავსვი, ესე მაინტერესებს. ჭამ მე ახლა თუ? არა, თქო უნდა არ ჭამს. არა, თქო უნდა არ ჭამს. არა, თქო უნდა არ ჭამს. ასევე იმ ნაწილში რაც რეალურად ვნახეთ, ანუ კვების პროცედურა იყო ეს თუ რა იყო? როდესაც ადამიანი არ იღებს საკვებს და თუნდაც ის იღებდეს რაღაც სხვადასხვა კატეგორიის დანამატებს, საკვებ დანამატებს, რომელიც შეიცავს ამ ელექტროლიტებს, მიკროელემენტებს და ასე შემდეგ, ეს არ ითვლება შიმშილობის დარღვევად, ეს არ წარმოადგენს საკვების მიღებას. რევოლუცია და გარეთ ქუჩაში ამათი დამხობარი ერთადერთი გზა. ამიტომ მე ვერავის ვერ ვასწავლი ჭკუას როდის გამოვიდეს ქუჩაში. მე ვერავის ვერ მოვუწოდებ, რომ ან შიმშილოს, ან ციხეში ჩაჯდეს, ან როდის გამოვიდეს. მე მხოლოდ ჩემი მაგალითით შემიძლია ვთქვა, რომ მე ვარ მზად, რომ თავი შევწირო ამ რეჟიმს და შევწირო. მადლობა. გავაკეთე როგორც მიბრძანეთ. გავავრცელე ვერსია. ლაპარაკობს უკვე ხალხი ბუშტი ბატონო. ლაპარაკობენ ბუშტი ბატონო და ჯერათ. როგორ ლაპარაკობენ? როგორ და? ჩვენს გადაწყვეტილება არის ძალიან პრინციპული გადაწყვეტილება. ჩვენ ვიცით ბუნებრივია, რომ ის ბოლომდე გაყვება ამ პროცესს. ასევე არიან სხვა ადამიანები, რომლებიც მას უკვე უერთდებიან და უერთდები ელენე ხოშტარიას აქციას, მე-9-დან ვიწყებ შიმშილობას. მგონია, რომ ეს არის სწორი ფორმა დღეს ბრძოლის შიმშილობით და ბევრი ისეთი ფორმით, რა ფორმითაც უნდა გაპროტესტდეს ეს რეჟიმი, ჩვენ უნდა ვაგრძნობინოთ საზოგადოებას, რომ ჯერა ჩვენი პოზიციის, სათავარ თავი გავწიროთ ამ პოზიციისათვის და გვაქვს ძალიან მყარი პოზიცია, ან სიკვდილი, ან გამარჯვება. გვაქვს ძალიან მყარი პოზიცია, ან სიკვდილი, ან გამარჯვება. გვაქვს ძალიან მყარი პოზიცია, ან სიკვდილი, ან გამარჯვება. ეს არის ჩვენი დამოკიდებულება რეჟიმის მიმართ. გუგაცხადია ელენე ხოშტარი არის მტკიცედ დარწმუნებული მის გადაწყვეტილებაში და ამ გადაწყვეტილების შეცვლას არაპირებს. არ არის სხვა გზა და საშველი. ყველაფერი ნასინჯია უკვე.